დილა მშვიდობის. მეგობრებო, კითხვებს არც ერთ კითხვას არ ვტოვებ უყურადღებოდ, ყველას ვპასუხობ, უბრალოდ იმ წუთასვე თუ ვერ უპასუხე, დღის განმავლობაში აუცილებლად გიპასუხებთ. ეხლა ამ ბოლო დროს ყველაზე მეტი კითხვა შემოვიდა და ესე ერთი და იგივე საკითხზე და ესე სათითაოდ პასუხის გაცემა ძალიან დიდ დროს წაიღებს, ამიტომ ერთიანად გიპასუხებთ ყველას. ქავთარაძეზე თბილისში კლინიკაში ვარ ხუთშაბათს და შაბათს, მიუთითებ ტელეფონის ნომერს, სადაც უნდა ჩაეწეროთ. რაც შეეხება ბათუმს და ქუთაისს, იქ ჩავდივარ თვეში ერთხელ და ეს პოსტი ყოველთვის იქნება გამოქვეყნებული გვერდზე. გელოდებით ტერდში. ხო, რა დროს მოდიხართ ეხლა იმ ადამიანებისთვის, ვინც საერთოდ არ იცის, რაზე ვსაუბრობ. ტერფის ყველა პათოლოგია, ტერფის დეფორმაციები, თანმხვედრი დაავადებები, ტერფის მიერი დისკომფორტი, დაღლა ტკივილის სიმძიმის შეგრძნება, შეშუპება, მზადდება ინდივიდუალური სუპინატორები ტერფის კომპიუტერული დიაგნოსტიკის საფუძველზე.